მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ ნელა ზვიადი 3. ესე იგი მეგობრებო, გავედი ის ლეველი, ამ წამს გავოთ ფოტოშორის, აი განახეთ რა მოიცადე, თუ ვერ განახეთ ა. აი ეს ლეველი რა. გაჭედი რომ ვიყავი მთელი 2 დღე თუ 3 დღე. პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ კვატი არ ჩვენთან ერთად, უბრალოდ კომენტარ დატოვებს და გაზერგოთ ეკრანიდან ნახავს რა იქითაკი რაღაცები. ასევე მინდა გითხრათ რომ ემულატორი გამოცვალე, იმიტომ რომ თურმე ნოქსი ზრალი ყო თვითონ ემულატორს ქვე ნოქსი. რო თავისი ხტებოდა რო გეუბნებოდი ნოქსი ხტებოდა თუმე თავისი და არა თამაში ბრალი არისო მიწერე მე ნელაძვის ეს რატო აკეთებს მეთქი თამაშია თუ თვითონ არის მეთქი და მაინტერესდა რა რა ისი ბრალი იყო და მითხრა რომ ემულატორის ბრალი იქნებაო და გამოცვალე ემულატორი რაღაცები და ესე იგი ეხავოთ ბლუსტეკის ემულატორზე და ამით ვითამაშოთ ასე არ გიჩვენოთ ნოქსით რო ითამაშოთ იმ თუ იგივე ისა პრობლემები აქვს რამე ასე დაგჩა ასე რომ მოდი ხა გავუძევთ ეხა არანაირი ავტო ჯამფი დელეთები აღარ გვექნება ის უკვე გავუძევთ ხო, კვატი მიესა. რა, რა, გაუმარჯოს. კაროჩე, ანუ ეს რაღაცა რა, პოსტა კომენტარები და რაღაცები იქნება რა. ანუ მე თამაშობ ნელაზე 3-ს, მაგრამ ანუ კომპიუტერში არა, ტელეფონში თამაშობ და უკვე მესამე ლეველზე ვარ რა. ანუ არ გამიჩნდა. ახლა დაგჩა. აკა გუნა გავიარო. არა, იყო. ეს ვერ გავიარე, როგორ უნდა გაიარო. პალოშტი დაგჩა. დაანადილია მაკასლა და იმინა. ხო, ხო, იდი. ხო, ხო, ხო. წადი, წადი, მოგაზე. ბევრი არის? აღარ, ეგ ერთი დარჩა. აუ, როგორ გავიარო? წადი, წადი. წადი, წადი, წადი. რა მეუნები წადი მეთქი. აკ, უი. ბადი ჩამოდის, გაანებე. მაგარი, ეგ არის. აშე წამო, ეგ დინოზავრის დამტრისთვის არის, აშე წამო. აი. კარჩე. გამარჯობათ. ორ ცალი შაურმა გვინდა უგარეშოთ. წიწაკის უგარეშოთ. უგარეშო, აა, მე არ მიხდი. ხალხო, მომიშეთ. არ ცხოვრობ თბილისში რა და შაურმა არ ცხოვრობ და ძალიან გამწარდი ეხა ის რო. ძალიან მარტივია უკვე. ავტოჯამფი რაღაცები რა გამოასწორებს, ძალიან მარტივია და ეხა ვაჭული მარტივი იქნება, იმიტომ რომ გუშინ ეს რა. სადაგერხა? ამას რო დავახდე შეიძლება აი ამაზე, აი მომენტებში. იმასე თიქზე და რაღაც იმ ხელზე არ დახტე და შენ შეგვიძლია კაც. აა, იზია. სადამეხა რა, სადამეხა? უი დამეხა. რე ზანადულია. არ უნდა გადახტარიყო. შემჭამა. გეტყურესა გადახტე გინა? ხო. და დარჩი მაქ ჯერ არა. გადახტე. საულ გაიგზე. ეხა მაქიდე, მაქიდე. აიგრე. ეხა ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ არა. ეხა წადი, წადი, წადი. ჩოჩო. რა საკეთებ სობა? წადი. საულ. ეგ არ გადახტე. იზი. აუ, ეს უფრო სწრაფ. აუ. აი ეს ძაგე. მაგავქნა. აუ, გაიარე მე რა ვიცი. საო. არა, ორი თითი და რამდენი თითი გაჩერნი გაი. კაი, ძალიან ძნელი ეს, არა? არა. მიდი, ფლეში ვარ. ძნელია, კიდეც გადახტარე, ყავი. საო. გადავედი. საო. ოპა, სასად გადარჩი. აუ, ეს რა არის? გეტყვი, როცა გაიარო, ცოტა წინ მიდი, ცოტა წინ მიდი. გეტყვი. ჯერ არა, ჯერ არა. გაიარე. დებილი ხარ, გაიარე, რო გეუბნები. გაიარე, არა, ჯერ არა, გაიარე. არა, გაიარე. ვაიმე. საო. ვაიმე. ვაიმე. ა, შეკ, აუ, ის რა არის? აქ როგორ გავიარო? ძანადვილი. ფოკუსირება მჭიდება თამაშში. თავი გადააგდი, რატო არ დაჩათვალ ჩიფონს? გავედი! გავედი! აი გრ გავედით ბიჭო, გავედი. აი გრ ლეგენდოა, შეიძლება ეს გოლს მოთამაშე ვიყავი და მაგით. აი ხადო მესამე ჯერ არ დამხოთ. მოი, აქ ახდება ე. ძანადვილი. მარტივია და ჩავარდი. იქით რახტევარ, მაგრამ აი ცოტა მიმები მოიხოდეს, არ მინდა ამდენ დაფკოლება. ო! კარჩე. ისე ვერ ახტება? ახტის. ვერ ახტე. რა? მერე? შედი. შევიდე? ხო. ო.
აქ რამე ჩამოვარდება? არა. არა, ვეღარ თავში დამეცემა რაღაც. აა, არაფერ გამოქანდება? ყველაფერს მოვლე. ხანი გვაშლი გამომიქანეს, ხან კლავიატურა მესროს თავში და არაფერ გამომიქანება, ეხა ჯიხვი არ გამომეკიდება. ჩიყარა და ფარა ფარა გამოიქანება მეც ეს რა იყო მაგარი მაგარი გამოიქანა იგარმო ხო ხო აი ხა დაგირი ხა აუ ჩიკვით დაიდეს რა აუ ეს პედრო პემა ფინდა ეხა დაგირი ხა შეხედე რა მოდის ხა ხა გამოთ ეს რა არის რა გამოს როგორია კარგი ძვიბო ამის არხი დაალაიქე და დაასვით რა დაასვით ორი შემოგიტყა კაც ხო გაიგეთ სადა გააკეთეთ იმენა ხა ხო კაი მიდი კარგად ხარ და დაგიეთ ორი 40 40-ში რა გავდიოდი ამ ლეველს კაი იქნებოდა კაი რა რა როგორ უნდა გაიარო აუ რა ეს აი ეს ეს დროპ იმენა ნახე არა გადავედი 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 არ ჩავარდი ხა თქო ა ჩეკპოინტი ხო გადავედი ეს რამოდიეთ აი ეს რა ძნელი მარა გავაკეთე მაგრამ იგი მოჩადე გადავედი ხახო ლაპარაკ ლაპარაკში გადავედი აუ რატო დავახტე შემეძ ვახტო მაგრამ რაღაც მარტივი გამოიყურება ეს რატო აჩი სადგან გადავედი ბედნიერი ვარა კაროჩი ეხა ის მინდა რომ გადავიდე. აღარა ვარ ბედნიერი, გადავიფიქრე. ისე ხახო, თქვენ როიცოთ რამდენია ნაწოლები ამ ვიდეოებში, ვიდეოს დადებაში და რამე, რავი რა, დაალაიქეთ უჭველ და გამოიწეთ ასე. გადავიდი ხახო. ეს რა, აუ მომეხმარე რა თქო რა. ხავდა მწარაზე გინდაო? აკ როგორ გავიარო? ორჯერ დახტი. აუ, აუ ჩეკპოინტი იყო. ოპა, გავედი. გავედი ბიჭო. ოპა, დება, დება. აა, ნახე. როგორ გულოცავს შენ რა მალდა მალდა ხურა არის შინაგან სამინისტრო სად არის კანონი კანონი Where are I here man shit რამე არ გამოხანდება ხა აქ ჩეკპოინტ მომერა მოდული ოპა დახურე კი ოშე ჩუ პირველ ლეველი დახურე ჩვენ მივიღეთ დაშიფრული შეტყობინება სადაც საუბარია ახალი ტიპის ვირუსზე წარმოშობა ჯერჯერობით უცნობია მოსალოდნელი მასშტაბური პანდემია დღესდღეობით უკიდურესად დიდ საფრთხეს წარმოადგენს მსოფლიოსთვის. ჩვენი სპეცოპერაციის მიზანია სხვადასხვა საიდუმლო ლაბორატორიიდან ინფორმაციის მოპოვება, მათ შორის უჰანის ლაბორატორიიდან. ეს ინფორმაცია გადმოეგზავნება ჩვენს უსაფრთხოების სამსახურს, რომელიც აქტიურად თანამშრომლობს ადგილობრივ ბიოქიმიურ ლაბორატორიასთან, სადაც უკვე დაწყებულია ვაქცინაზე მუშაობა. ჩვენ ყოველი მისიის ბოლოს დაგიკავშირდებით. და მოგაწვით ახალ სამოქმედო გეგმას. კაი. ოპა, ნელა ზვიადი 2, ხახო, 1, 3, 4, 5, 6, 6 ლეველია ჯამში. 2-ზე გადავედი, ანუ 2-ზე გადავედი. და მოდი ჩავთვით უბრალოდ, ლეველი ჩართვა. ჩავთვით. კარჩე, ამას მე-3 ეპიზოდში იხილავთ ამ მეორე იმას, ნელა ზვიადის მეორე ლეველს პოსტურად.
დღეს დავამთავრეთ, ესე იგი, კარგად იყავით, თელი 50 წუთი, 1 საათი უბრალოდ ხა და 1 წუთი და 2 1 საათი 2 წუთი. კარგად იყავით, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ასე მოჭველი. Da ravi dailut ra videoebs aba kargad iqavit megoroboda mhm chau chau kargad chau chau kargad kargad aba kargad